თავი მე-12. ამასობაში ათასობით ხალხი შეიყარა, ისე რომ ერთმანეთს თელავდნენ. პირველად დაიწყო ლაპარაკი თავის მოწაფეების მიმართ. მოერიდეთ ფარისეველთა საფუარს, რომელიც პირმოთნეობა. არაფერია დაფარული, რომელიც არ გაცხადდება და იდუმალი, რომელიც არ შეიცნობა. ამიტომ რაც ბნელში გითქვამთ, ნათელში მოისმენენ და რაც ყურში იჩურჩულეთ, ოთახებში ერდობანზე გახმაურდება. გეუბნებით თქვენ, ჩემო მეგობრებო, ნუ გეშინიათ მათი, ვინც სხეულს აკლავს და ამის მეტის არაფრის გაკეთება არ შეუძლია. მაგრამ გაჩვენებთ, ვისი უნდა გეშინოდეთ. გეშინოდეთ მისი, ვისაც მოკვლის შემდეგ აქვს ხელმწიფება გეენაში ჩაგდებისა. აჰა, გეუბნებით, მისი გეშინოდეთ. ანდა განა 5 ბეღურა, 2 ასარი არ აღიარს. და არც ერთი მათგანი დავიწყებული არ არის ღვთის წინაშე. თქვენს თავზე კი თმებიც დათვლილია, ხოდა ნუ გეშინიათ. თქვენ ბევრ ბეღურაზე უკეთესნი ხართ. ამასაც გეტყვით. ყველას, ვინც მე მაღიარებს ადამიანთა წინაშე, კაცის ძეც აღიარებს ღვთის ანგელოზთა წინაშე. ხოლო ვინც უარმყოფს ადამიანთა წინაშე, ისიც უარყოფილი იქნება ღვთის ანგელოზთა წინაშე. ყველას, ვინც სიტყვის სიტყვას კაცის ძის წინააღმდეგ მიეტევება, მაგრამ სულიწმინდის წინააღმდეგ გმობა არ მიეტევება. როცა შეგიყვანენ სინაგოგებში მთავართა და ხელისუფალთა წინაშე, ნუ იზრუნებთ იმაზე, როგორ ან რა უპასუხოთ, ან რა ილაპარაკოთ. ვინაიდან სულიწმინდა გასწავლით მაშინ, რაც უნდა ილაპარაკოთ. ხალხიდან ვიღაცამ უთხრა მას. მოძღვარო, უთხარი ჩემ ძმას, რომ გამიყოს მემკვიდრეობა. მან კი უთხრა. ადამიანო, ვინ დამაყენა თქვენს მსაჯულად ან გამყოფად? მათ უთხრა. დაუკვირდით და დაიცავით თავი ყოველი ანგარებისაგან, ვინაიდან ადამიანის სიცოცხლე მისი ქონების სიუხვეზე როდია დამოკიდებული. და უთხრა მათ იგავი. ერთ მდიდარ კაცს ყანაში კარგი მოსავალი მოუვიდა. იფიქრა თავისთვის, რა ვქნა, არაფერი მაბადია, რომ სადმე დავაბინაო ჩემი მოსავალი. თქვა, აი რას ვიზამ. ჩემს ბეღლებს დავანგრევ, უფრო დიდებს ავაშენებ და იქ შევკრიბავ მთელ ჩემს ხორბალსა და დოვლათს. ვეტყვი ჩემს სულს. სულო, ბევრი სიკეთე გაქვს დაგროვილი მრავალი წლისათვის. მოისვენე, ჭამე, სვი, იმხიარულე. მაგრამ ღმერთმა უთხრა მას, უგუნურო, ამაღამ სულს მოგთხოვენ და რაც დაიმზადე, ვიღაც დარჩება. ისიც ასევეა, ვინც თავისთვის იუნჯებს და ღმერთში არ მდიდრდება. უთხრა თავის მოწაფეებს. ამიტომ გეუბნებით თქვენ, ნუ ზრუნავთ თქვენი სულისათვის. რა ჭამოთ, ნურც თქვენი სხეულისათვის, რით შეიმოსოთ. ვინაიდან სული საზრდოზე მეტია და სხეული სამოსელზე. დააკვირდით ყორნებს. ისინი არც თესავენ, არც მკიან, არც ბეღელი აქვთ და არც საწყობი. და ღმერთი არ ჩენს მათ. თქვენ კი რამდენად ჯობი ხართ ფრინველებს. რომელ თქვენგან შეუძლია ზრუნვით თავის სიმაღლეს წყრთა შემატოს. ხოდა თუ უმცირესიც არ შეგიძლიათ, სხვაზე რაღაც ზრუნავთ. შეხედეთ შროშანებს, როგორ იზრდებიან. არც შრომობენ, არც ართავენ. მაგრამ გეუბნებით თქვენ, რომ სოლომონიც კი მთელი თავისი დიდებით არ შემოსილა ისე, როგორც ერთი ამათგანი. თუ კი ველის ბალახს, რომელიც დღეს არის ხვალ კითონეში ჩაიყრება, ღმერთი ამგვარად მოსავს, თქვენ უფრო მეტად არ შეგმოსავთ მცირედ მორწმუნენი. თქვენც ნუ ეძებთ, რა ჭამოთ და რა სვათ და ნუ შფოთავთ. ვინაიდან ყოველივე ამას ეძიებს ამ წუთი სოფლის ყველა ხალხი, თქვენმა მამამ იცის, რომ გჭირდებათ ესენი. არამედ ეძიეთ ღვთის სასუფეველი და ყოველივე ეს მოგეცემათ თქვენ. ნუ გეშინია მცირე სამწყსო, ვინაიდან თქვენმა ზეციერმა მამამ მოისურვა თქვენთვის სასუფეველის მოცემა. გაყიდეთ ქონება თქვენი და გაეცით მოწყალება. დაიმზადეთ უცვეთელი ქისები საუკუნოდ ულეველი საუნჯე ზეცაში, სადაც ქურდი ვერ მიეკარება და ჩრჩილი ვერ დააზიანებს. ვინაიდან სადაც თქვენი საუნჯია, თქვენი გულიც იქ იქნება. იყოს თქვენი წელი შემოსარტყლული და სასანთლენი თქვენი ანთებული. თქვენ კი იყავით მსგავსნი იმ ადამიანებისა, რომლებიც ელიან თავიანთი ბატონის დაბრუნებას ქორწილიდან, რომ როცა მოვა და დააკაკუნებს, იმ წამსვე გაუღო. ნეტარ არიან ის მონები, რომლებსაც შინ დაბრუნებული ბატონი ხიზლებს ნახავს.
ჭეშმარიტად გეტყვით, რომ ის შემოირთყამ სარტყელს და დასხამს მათ, მივა და მოემსახურება. თუ მეორე ან მესამე გუშაგობისას მოვა და ასენახავს, ნეტარ არიან ის მონები. ეს კი იცოდეთ. სახლის პატრონმა რომ იცოდეს, რომელ საათზე მივა ქურდი, იფხიზლებდა და თავისი სახლის ძირ გამოთხრას არ დაანებებდა. ამიტომ თქვენც მზად ვიყავით, ვინაიდან რომელ საათზეც არ ფიქრობთ, სწორედ მაშინ მოვა კაცის ძე. პეტრემ უთხრა მას. უფალო, ამიგავს ჩვენ გვეუბნები თუ ყველას? უფალმა უთხრა. ვინ არის ერთგული და გონიერი გამგებელი, რომელსაც დააყენებს ბატონი თავის მსახურებზე, რათა დროულად მისცეს მათ ულუფა? ნეტარია მონა, რომლის ბატონი მოვა და ამის მოქმედს ნახავს მას. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ მთელ თავის ქონებაზე დააყენებს მას. ხოლო თუ ეს მონა თავის გუნებაში იტყვის, აგვიანებს ჩემი ბატონი მოსვლასო და დაიწყებს მსახურებისა და მხევლების ცემას, ჭამას მას და ლოთობას, მოვა იმ მონის ბატონი იმ დღეს, როცა არ ელის და იმ ჟამს, როდესაც არ იცის, შუაზე გაკვეთს მას და უწმუნოებთან დაუდებს წილს. ხოლო მონა, რომელმაც იცოდა თავისი ბატონის ნება და არ მოამზადა, ან არ მოიქცა მისი ნებისამებრ, მაგრად იცემება. ხოლო რომელმაც არ იცოდა და ისე მოიქცა, რომ ცემა დაიმსახურა, ნაკლებად იცემება. ყველას, ვისაც მეტი მიეცა, მეც მოსთხოვენ და ვისაც მეც მიანდობენ, მას მეცსაც მოგკითხავენ. დედამიწაზე ცეცხლის მოსატანად მოვედი და როგორ მინდა, რომ უკვე ენთოს. ნათლობით უნდა მოვინათლო და როგორ შეჭირვებული ვარ, ვიდრე ეს ახსულდება. გონია თვითონ დედამიწაზე მშვიდობის მოსაფენად მოვედი? არა, გეუბნებით თქვენ, გასაყოფად. ვინაიდან ამიერიდან 5 გაიყოფიან ერთ სახლში, 3 2-ის წინააღმდეგ და 2 3-ის წინააღმდეგ. მამა იქნება ძის წინააღმდეგ და ძე მამის წინააღმდეგ, დედა ასულისა და ასული დედის წინააღმდეგ. ხალხსაც უთხრა. როდესაც დასავლეთით აღვლენილ ღრუბელს დაინახავთ, ამბობთ იმ წამსვე, წვიმა მოვაო და ასეც ხდება. ხოლო როდესაც სამხრეთის ქარი უბერავს, ამბობთ, სიცხე იქნებაო და ხდება. თვალთ მაგცნო. ცისა და მიწის პირის გამოცნობა შეგიძლიათ, ეს ჟამი კი როგორ ვერ გამოგიცვნიათ. თავად რატომ არ განჟით, რა არის სამართლიანი? როცა შენ მეტოქესთან ერთად მთავართან მიდიხარ, ეცადე გზაშივე გათავისუფლდე მისგან, რომ მან არ მიგიყვანოს მოსამართლესთან, მოსამართლემ არ მიქცეს ბოქალულს და ბოქალულმა არ ჩაგაგდოს საპყრობილეში. გეუბნები, იქიდან ვერ გამოხვალ, ვიდრე უკანასკნელ გროშს არ გადაიხდე.